Პანდემიის ფონზე მიმდინარე საარჩევნო მარათონში აქტუალობას არ კარგავს COVID-19 ბრძოლის თემატიკა. საპარლამენტო მანდატებისთვის მებრძოლი პოლიტიკური ძალები მოსახლეობას სხვა პრიორიტეტებთან ერთად ვირუსის მართვის და ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუმჯობესების საკუთარ ხედვებსაც აცნობენ. სულ უფრო ხშირდება პრეტენზიები უთანასწორო საარჩევნო გარემოზეც. დაპირებების გარდა ამ მრჩეველმა დღეს რამდენიმე პარტიის ახალი ინიციატივაც მოისმინა. ლელოს ჯანდაცვის ჯგუფის წევრებმა პანდემიისა და ახალი რეგულაციების შესახებ დღეს ბრიფინგი გამართეს და ხელისუფლების მიდგომები გააკრიტიკეს. ლელოს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ COVID-19-ის პრევენციისათვის დაწესებული რეგულაციები რიგ შემთხვევაში გაუაზრებელი, დაგვიანებული და ზოგჯერ ერთმანეთის გამომრიცხავია. მათი თქმით, 12-დღიანი იზოლაციის დროს აუცილებელია მოქალაქეებს ტესტირება ჩაუტარდეთ. ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების პირველ 31 ოქტომბრისთვის შეიძლება იყოს აი ამ 12-დღიან თვით იზოლაციაში. რას თავაზობთ ჩვენ? რესტორნებში, მარკეტებში, რომ ყველა ის მარტივი წესები იყოს დაცული და რა თქმა უნდა ტესტირება. დიდუბე ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატობის დამოუკიდებელმა კანდიდატმა ანადოლიძემ ბრიფინგი გამართა და ფინანსთა სამინისტროს მიერ აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით დამტკიცებულ რეგულაციებზე ისაუბრა. ახალი წესის თანახმად ონლაინ აზარტული თამაშებისათვის მხოლოდ მომხმარებლის სახელი და პაროლი არ იქნება საკმარისი, რასაც ანადოლიძე დადებითად აფასებს, თუმცა ასევე მოითხოვს ლუდომანებისათვის სარეაბილიტაციო ცენტრის შექმნას და სლოტ კლუბების სპეციალურ ზონებში განთავსებას. პირველი სპეციალური სარეაბილიტაციო პროგრამა გვჭირდება აუცილებლად და ამ კომპანიებმა უნდა გადაიხადონ გადასახადი, რომელიც მოხმარდება ამას. და უფრო მთავარი არის, რომ სლოტ კლუბები, რომელიც არის განთავსებული ყველა წერტილში, უნდა გავიდნენ ამისთვის განკუთვნილ სპეციალურ ზონაში. სტრატეგია აღმაშენებელი გუშინ დედაქალაქის მერიასთან გამართული აქციისას განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურა. სერგო ჩიხლაძემ განაცხადა, რომ სამართალდამცველებმა მათ აქტივისტებზე იძალადეს. ჩიხლაძის თქმით, მერია კახაკალაძის დავალებით პარტიას წინასაარჩევნო კამპანიაში ხელს უშლის და ჯარიმებს უწესებს. სტრატეგია აღმაშენებლის განცხადებას დედაქალაქის მერი გამოეხმაურა. კახაკალაძემ ბრალდებებს არასერიოზული უწოდა. ბატონი კალაძე პირადად თბილისის მერია ხელს გვიშლის წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებაში. გუშინ პირდაპირ ძალადობაზე გადავიდა ეს ბატონი კალაძე და მისი ქვეშევრდომები. რატომ კიდევ ერთხელ ვსვამთ კითხვას და პასუხი ძალიან მარტივია. იმიტომ რომ ბატონი მერი თვითონ არის მეწილე გარკვეულ ბანკებში. არასერიოზული განცხადებაა, არასერიოზული ადამიანებისგან. საარჩევნო კამპანიას რაც შეეხება ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს შესაძლებლობა კამპანია ჩაატაროს ყველგარი პრობლემების გარეშე. არავინ ხელს არ უშლის, არსებობს კანონები, არსებობს წესები, რომელიც უნდა დაიცვას ყველამ და არავის არ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ქალაქი თავზე დაიმხო. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე იეთიმ გურჯის ძეგლთან ბრიფინგი გამართა და მთიანი ყარაბაღის ტერიტორიაზე მიმდინარე საომარ მოქმედებებს გამოეხმაურა. შალვა ნათელაშვილი სომხეთისა და აზერბაიჯანის მთავრობებს ცეცხლის შეწყვეტისაკენ მოუწოდებს და სთავაზობს, რომ ორივე მხარე მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდეს. მივმართავ სომხეთის და აზერბაიჯანის მთავრობებს შეწყდეს ყოველგვარი სისხლის ზღვრა 100 წლის შემდეგ ეს მიწა ყველას დაგვიტევს. ომით ყარაბაღის პრობლემა არ გადაწყდება. საჭიროა მოლაპარაკება. არჩევანის სამშობლოსთვის ლიდერმა დღევანდელ ბრიფინგზე იპოთეკით დატვირთული ქონების მზარდ სტატისტიკასა და ვალების გამო უსახლკაროთა რიცხვის ზრდაზე ისაუბრა. ლელა გულედანი აცხადებს, რომ მევახშეობა ოფიციალურად უნდა გამოცხადდეს უკანონო ქმედებად და დარეგულირდეს როგორც ადმინისტრაციული კოდექსით, ასევე სისხლის სამართლის კანონმდებლობით. ქვეყანაში არსებული ფილოსოფიო სისტემა არის მტაცებლური ბუნების, რომლის შედეგადაც ქვეყანაში არსებული უსახლკაროების პრობლემა ძალიან მწვავეა და კიდევ უფრო უარესდება. მევახშეობა ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა აიგზავნოს ჩვენ ქვეყანაში, როგორც არის ეს დასავლეთის პრაქტიკაში. პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტში ეროვნების გრაფის აღდგენის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს ქართული მარში ეროვნული მოძრაობა. მოძრაობის გენერალური მდივნის ირაკლი შიხიაშვილის განცხადებით, იმისათვის რომ პარლამენტში წარდგენილი ინიციატივა კანონად იქცეს, 25,000 ხელმოწერის შეგროვებაა საჭირო. ჩვენ ჩავატარეთ რამდენიმე კვლევა, სადაც ცალსახად ფიქსირდებოდა დიდი სურვილი და მოთხოვნა ქართველი ერის იმისათვის, რომ მათი წარმომავლობა, მათი ეროვნება
ყოფილიყო მითითებული პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტებში და მათი იდენტობა ყოფილიყო ამით დაფიქსირებული. ევროპული საქართველოს ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ახალგაზრდებთან შეხვედრაზე პროპორციული სიის წევრი ბათლომე შელია წარადგინა. გიგი უგულავამ განაცხადა, რომ პარტიას ღია სია აქვს და პარლამენტში მოხვედრის მეტი შანსი იმ რეგიონების წარმომადგენლებს ექნებათ, რომლებიც მეტ ხმას მიიღებენ. დღესვე ევროპული საქართველოს ლიდერი დავით ბაქრაძე და მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შალვა შავგულიძე პარტიის გეგმებსა და პრიორიტეტებზე დედაქალაქში ორბელიანის მოედანზე შეკრებილ მხარდამჭერებს ესაუბრნენ. ჩვენი მთავარი პრინციპია ნაკლები ფული, ნაკლები კეთილდღეობა, ნაკლები ძალაუფლება მთავრობას და მეტი ფული, მეტი შემოსავალი, მეტი კეთილდღეობა ხალხს. დიახ, ცვლილებების დროა და ამ ცვლილებების განხორციელება არჩევნების პროცესში საქართველოს დასავლური ოპოზიციური პოლიტიკური ძალების მაქსიმალურ კოორდინაციასა და გამარჯვების შემდეგ კოალიციური მთავრობის შექმნაში მდგომარეობს. დავით არხან-მოურავი, ირმა ინეშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახაბერ ძაგანია მოქალაქეებს პეკინის გამზირზე შეხვდა და საკუთარ პრიორიტეტებზე ესაუბრა. რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა პაატა ჯიბლაძემ კი რუსთავში ნიკოლაძის ქუჩის მოსახლეობასთან ერთად აქცია გამართა და საერთო საცხოვრებლის 7 კორპუსის მაცხოვრებლებისათვის დაკანონება მოითხოვა. რუსთავის მერიაში აცხადებენ, რომ ნიკოლაძის ქუჩაზე და ქალაქის სხვა ლოკაციებზე მცხოვრები ანალოგიური პრობლემის მქონე მოსახლეობისათვის ფართების დაკანონების პროცესი უკვე დაწყებულია და გრძელდება. 17 წლის განმავლობაში ელოდებიან ხელისუფლებისაგან ბჭყალებში საჩუქარს იმისათვის, რომ აი ამ საშინელ მდგომარეობაში მყოფი ოთახები, რომლის ფართი არის 19-დან 22 კვადრატამდე, გადაეცეთ მათ კერძო საკუთრება. მოქალაქეთა პოლიტიკურმა გაერთიანებამ ქართული ფესვები, გურჯაანი, სიღნაღი, საგარეჯო, დედოფლისწყაროს საარჩევნო ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაია გოდერძიშვილი წარადგინა. პარტიის პრესპიკერის განცხადებით, მაია გოდერძიშვილი წარმოშობით სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო მაღაროდანაა და კარგად იცნობს ადგილობრივების პრობლემებს და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მათ გადაჭრა შეეცდება. შიგნიდან თუ არ განიცდი პრობლემას, შიგნიდან თუ არ გძნობ ამ ყველაფერს, თუ არ ხარ ხალხის ნაწილი, ისე ტყუილია ყველა დაპირება, რასაც კი გაძლევენ პოლიტიკოსები. ია გოდერძიშვილი ზუსტადაც რომ შიგნიდან ხედავს ამ პრობლემას და ეს არის პირველი მიზეზი იმის, რატომ შეიძლება ანდო ნომერ 28-ს შენი ხმა. ჩვენი პროგრამა პირველ რიგში არის წმენა, იმედი და ღირსება. ქართული ოცნების მარნეულის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ოპონენტებს მისი საარჩევნო ბანერის დაზიანებაში ადანაშაულებს. ზაურ დარგალი აცხადებს, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის და ქართული ოცნების პლაკატები დაზიანებულია სოფლებშიც. ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება უკვე დაიწყო. ოპოზიციური ძალების მხრიდან პროვოკაციების გარდა ვანდალურ ფაქტებს აქვს ადგილი. დღეს გუშინ ღამე დააზიანეს ჩვენი ბანერი, კერძო საკუთრება და მინდა გითხრათ, რომ ესეთი ფაქტი არის უამრავი. სოფლებშიც დაზიანებული აქვს ჩვენი პლაკატები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ფოჩი წინა საარჩევნო დარღვევებზე საუბრობს. ოპოზიციის მტკიცებით საოლქო საარჩევნო კომისიაში დამოუკიდებელ წევრებად ის პირები აირჩიეს, რომელთა უმრავლესობა საბიუჯეტო ორგანიზაციებშია დასაქმებული. ოპოზიცია საარჩევნო სიებში დარღვევებზეც საუბრობს. აღნიშნულ ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ 70-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში. არც ერთი თავისუფალი წევრი არ ყავთ საოლქოში, არც ერთი თავისუფალი წევრი. ყველა არიან, აი, ნახეთ, აიპების, სიპების, მერის რწმუნებულის, ბაღის პედაგოგის, დირექტორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა ის ადამიანები არიან დღეს თავმჯდომარეები და მოადგილეები. აი, სიები რო არის გაკრული უბნებზე. მე რამდენჯერ ვეუბნებით, რომ ეს ადამიანები რომ არ ცხოვრობს ფოჩი, სიებში ნუ შეიყვანთ, მაგრამ ამათი საშველი არ არის. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახა კუკავამ თელავში პარტიის მხარდამჭერებს თელავი ახმეტაყვარელი ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაია წერეთელი წარუდგინა. ამ მომრჩევლს კახა კუკავამ საკუთარი პრიორიტეტები და ხედვები გააცნო და სწორი არჩევანის გაკეთებისაკენ მოუწოდა. ყველას მინდა მოუწოდო, რომ ხმა მიეცით იმ პარტიებს, რომლებიც მოქმედებენ კონსტიტუციის პარტიებში, არასდროს არ არიან შემჩნეული ძალადობაში და რომლებსაც პარლამენტში შეყავთ არა რაღაცა ძალოვანი სპორტის სახეობის წარმომადგენლები, არამედ აკადემიური სფეროს წარმომადგენლები და ჩვენი კანდიდატები პრაქტიკულად ყველა მაჟორიტარულ ოლქში და მათ შორის კახეთშიც არის სწორედ ამ ნიშნით შერჩეული. ჩვენ შევძლებთ ყველაფერი მოგვარებადია, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ბიუჯეტიდან.
საქართველოს კონსერვატიულმა პარტიამ ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად თეა ერგემბლიძე დაასახელა მხარდამჭერებთან საუბრისას პარტიის ლიდერმა ზვია ძიძიგურმა განაცხადა, რომ თეა ერგემბლიძე ქალაქში არსებული პრობლემების მოგვარება შეეცდება. კონსერვატიული პარტიის პროგრამაში ერთ-ერთი მთავარი აქცენტი ნარკომანიასთან ბრძოლასა და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციაზე კეთდება. თეა ერგემბლიძე წარმოადგენთ ქუთაისში, რომელიც არის კონსერვატორი ქალბატონი და რომელსაც შეუძლია ეს კონსერვატიული ქალაქი ამ მიმართულებით დააინტერესოს, რომ ჩვენ შვილებს უშველოთ, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე ვიფიქროთ და ჩვენი ეკლესიის დაცვაზე. ჩემი დაკავშირება ჩემმა ტრადიციულობამ, ჩემმა ქართულმა სულმა და გულმა განაპირობა ამ პარტიასთან და დღესაც ჩემი არსით, ჩემი სულით და გულით ვეცდები, რომ საქართველო შემოbrunდეს ტრადიციებისაკენ. საპარლამენტო არჩევნები 31 ოქტომბერს არის დანიშნული. პოლიტიკურ სუბიექტებს საარჩევნო კამპანიის წარმოებისათვის კიდევ 25 დღე აქვთ.